Edith Piaf, Paul Gauguin, Pedro Almodóvar, Charles Dickens, Pablo Picasso, Jean-Luc Godard, Marlene Dietrich, Modigliani, Virginia Woolf, Madonna, John Kennedy, Bob Marley, Federico Pezzi. Da Asishendek. Tuta Chheidzis rubrikashi. Etc. Pedro, yes, you said that. Right? Pedro. Pedro, yes. Almodóvar. მე რომ ჩემს კმირებს ვკავდე, უკვე მკვდარი ვიქნებოდი. ამბობს პედრო ალმოდოვარი, ლეგენდარული ესპანელი რეჟისორი, რომელიც ან აღფრთოვანებას იწვევს, ან აგრესიას. თითქმის შეუძლებელია იყო გულგრილი ან ნეიტრალური. ჩემი ფილმები ყოველთვის პოლიტიკურია, მიუხედავად იმისა, ვდებ თუ არა მათში პოლიტიკურ დეტალებს. ამბობს რეჟისორი, რომელიც ესპანეთისთვის მძიმე ეკონომიკურ და სოციალურ დეკადაში 1959 წელს დაიბადა. 16 წლის იყო, როდესაც სრულიად მარტო, ფულისა და ნაცნობების გარეშე გადავიდა საცხოვრებლად მადრიდში. სადაც დაიწყო კიდეც მისი კარიერა. თუმცა სანამ რეჟისორის სავარძელს მოირგებდა, ერთ-ერთ თეატრში მსახიობიც იყო. 22 წლის პედრომ საკუთარი კამერა იყიდა და მოკლემეტრაჟიანი ფილმების გადაღება დაიწყო. ფილმებს სექსუალური ნარატივი ჰქონდა. ეთერშია ეთცეტერა. ფილმებს ძირითადად ბარებში ვაჩვენებდი წოულებების დროს, თუმცა მათ ვერ ვადებდი მუსიკას, ძალიან რთული იყო, იხსენებს პედრო. გამოცდილებამ და არაერთმა მცდელობამ ალმოდოვარს პირველი ფინანსები შეაგროვებინა მისი პირველი სრულმეტრაჟიანი ფილმისთვის, პეპი, ლუსი, ბომი და სხვა გოგონები. ფილმს უამრავი ხარვეზი ჰქონდა, ამბობს პედრო, რადგან ის ძალიან მცირე ბიუჯეტით გადაიღეს. ფაქტობრივად ენთუზიასტი ადამიანები დაკომპლექტებულმა გუნდმა, რომელიც თავისუფალ დროს მხოლოდ უიქენდებზე მუშაობდნენ ალმოდოვართან. თუმცა პირველ ფილმს მალევე მოჰყვა სხვა ფილმები. მატადორი, ქალები ნერვული აშლილობის ზღვარზე, რომელმაც რეჟისორს პირველი დიდი წარმატება მოუტანა. 80-იანი წლები ჩემთვის მართლა დასრულდა 1992 წელს, როდესაც კიკა გადავიღე, ამბობს რეჟისორი ერთ-ერთ ინტერვიუში. და მართლაც, კიდევ უფრო ნაყოფიერი იყო 90-იანები. სწორედ ამ დეკადაში გადაიღო რეჟისორმა ისეთი ფილმები, როგორიცაა მაღალი ქუსლები და მრთოლარი სხეული. ეს დეკადა კი რეჟისორმა გენიალური ფილმით, ყველაფერი დედაჩემის შესახებ დაასრულა, ფილმით, რომელმაც რეჟისორს ოსკარი, ოქროს გლობუსი და კანის ფესტივალის ჯილდო მოუტანა. ფილმი ალმოდოვარმა დედას მიუძღვნა, დედას და ყველას, ვისაც დედობა სურდა. ყველაფერი, რაც არ არის ავტობიოგრაფიული, პლაგიატიზმია, წერს პედრო, თუმცა ხშირად ემიჩნევა საკუთარ გმირებს და ამბობს, რომ ისინი არაიმდენად საკუთარ თავზე, რამდენადაც საკუთარ გამოცდილებაზე გვიყვებიან. Eso, dame la teta. La izquierda o la derecha? La derecha, la del corazón. Gracias por los pendientes y por todo, Becky. Etershia etcétera. ალმოდოვარის თითქმის ყველა ფილმის მთავარი გმირები ქალები არიან. რატომ? დიახ, ქალები ჩვენზე ძლიერები არიან. მათ უკეთ შეუძლიათ პრობლემებთან გამკლავება და ისინი უფრო მიმზიდველად ყვებიან ამ თემებზე. მე არ ვიცი, რატომ ვარ ქალებით უფრო მეტად დაინტერესებული, რადგან არ დავდივარ ფსიქიატრთან და არც მინდა ვიცოდე რატომ, ამბობს ესპანელი რეჟისორი. თითქოს აღარაფერი გაგვაკვირვებდა ალმოდოვარისგან, თუმცა მან მოახერხა და გადაიღო ფილმი „ესაუბრე მას“, რომელსაც არანაკლები წარმატება ხვდა წილად. ოსკარი საუკეთესო სცენარისთვის, სეზარი, ბაფტა და ოქროს გლობუსი საუკეთესო ფილმისთვის. პედროს ისტორიები კი მასთან საუბრის შემდეგ გაგრძელდა, დაბრუნებით, სადაც მისი ერთ-ერთი საყვარელი მსახიობი პენელოპა კრუსი თამაშობდა. გაგრძელდა ანტონიო ბანდერასით ფილმში „კანი, რომელშიც მე ვცხოვრობ“. დიახ, ალმოდოვარს ჰყავს საყვარელი მსახიობები, რომელთაც ხშირად უბრუნდება სხვადასხვა ფილმებში. მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე დიდი მსახიობები მთხოვდნენ ჩემს ფილმებში როლი მიმეცა მათთვის. ალბათ იმიტომ, რომ 90-იანი წლებიდან დაწყებული, მან ევროპულ კინოში არაერთი გენიალური ქალი პერსონაჟი შექმნა. პედრო ალმოდოვარის ფილმების ცნობა ტიტრების გარეშეც ადვილია, რადგან მას თავისი ფერები აქვს, რომელსაც ყველა სხვა რეჟისორისგან გამოარჩევ. ეს არ არის კაპრიზი, ამბობს ის, ეს ხაზი მნიშვნელოვანია, რათა ვიგრძნოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ფერები კინოში. პედრო ალმოდოვარის სექსუალური ორიენტაცია არასოდეს ყოფილა დაფარული. ის ყოველთვის ღია დაცხადებდა, რომ ჰომოსექსუალი იყო. ერთადერთი, რაც არ მოსწონს, არის, როდესაც მის ფილმებს გეი ფილმებს უწოდებენ. ის ფიქრობს, რომ ასე არ არის, თუმცა ერთადერთი ფილმი, რომელსაც რეჟისორმა ასე უწოდა, ყველაზე გეი ფილმი, რაც კი ეს მე გადამიღია, მისი ბოლო ფილმი იყო I am so excited, რომელიც 2013 წლით თარიღდება.
Pedro Almodóvar, Charles Dickens, Pablo Picasso, Jean Godard, Marlene Dietrich, Modigliani, Virginia Woolf, Madonna, John Kennedy, Bob Marley, Federico Pezzi, და ასე შემდეგ. Тута Чхейдзис рубрикаში. Et cetera.